გამარჯობა ბიჭებო და გოგოებო. დღეს ძველ მეგობართან მივდივარ სტუმრად, მთაში ცხოვრობს ხოკა. მგზავრობა ახლა იწყება. კაცი, მიყვარს ეს ბილიკი, მაგრამ ჩემი ფეხები დღეს ნამდვილად გრძნობენ ამას. რაც არ უნდა სუფთა ჩანდეს წყალი, ყოველთვის გამოიყენეთ ფილტრი. ტყეში ლომების კი არა, ბაქტერიების უნდა გეშინოდეთ. ეს ხე აქ ისე გდია, თითქოს პატრონიავად იქნებ მეც დავწვე. მაგრამ არა, მეგობარი მელოდება. ახლა ეს არის ძველი სკოლის ნავიგაცია, ვისჭირდება GPS-ი. გონი. როცა სიჩუმეა, ტყე ყველაზე მეც გეუბნება. გაჩერდი და მოусმინე. ვაუ! ეგ მოულოდნელი იყო. გონი მას უფრო შეეშინდა ჩემი ვიდრე მე მისი. ტყეში შესვენება წმინდაა. ეს მხოლოდ საჭმელი არ არის, ეს ჩემი ბატარეა. ერთხელ ღამით ტყეში ფეხსაცმელი დავკარგე. მაგრამ ეს სულ სხვა ისტორია. თუ ოდესმე თავს მარტოსულად იგრძნობ, გახსოვდეს საკეთ. ტყეში ყოველთვის ვიღაც გისმენს. და ეს მხოლოდ მე არ ვარ. ვაუ, რა ტბაა, კაცო. ასეთ ადგილებს რო იპოვი, ხვდები რატო ღირს მარტო ლაშქრობა. ამ ტბაში ფეხებს კი არა, სულს ისვენებ. კლოუნიც კი ფილოსოფოსი ხდება აქ. ბიჭებო, ამ ხორცს რო ხედავთ, ეს უბრალოდ საჭმელი არ არის, ეს ცივილიზაციის გემოა ველურ ბუნებაში. ცეცხლის დანთება ხელოვნებაა, სტეიკის შეწვა კი რიტუალი. თუ ტყეში კაცი ხარ, შეფიც უნდა იყო. ნეტა შეგეძლოთ ამის სუნი იგრძნოთ. ძმაო, მიშლენის ვარსკვლავები მხოლოდ ქალაქელებისთვის არ უნდა იყოს. როცა რამე გემრიელია, ვერც წვიმა, ვერც ტალახი, ვერც ჭრიჭინა ვერაფერს დააკლებს. ტყის სტეიკია ტყის კაცს. ვა, ზურას სუნი უკვე მცემს. 200 მეტრის და ჩაიდანი ჩემია. ვოჰოუ. გონი მივაღწია. ეს რა ჯანდაბაა. ელა, ძმაო, რა მოხდა? ვინ გააკეთა ეს? სად არიან? ადამიანები. მარტო არც ერთგან დასახდათ. თუ ომი უნდა თუ ტყის ბიჭი მზადა. დაურეკე იეტის. უთხარი აქ ჩამოვიდეს. ჩვენ ბრძოლა გვაქვს. აიღეთ იარაღი. როდის ისწავლი ქართულს, რომ სულ თარგმნა არ მიწევდეს შენთვის. ჩვენ მარჯვნიდან შემოუვლით. ველი ღია, მაგრამ ჩუმად ვიქნებით. ადამიანებს გონიათ, რომ მონადირეები არიან. დროა ნამდვილ მონადირეებს შეხვდნენ. 6 თხრილებში, 2 გენერატორთან, 8 იარაღით. ვიწყებთ სიზუსტით. დროა ვაჩუქოთ მათ ღამე, რომელიც ემახსოვრებათ. მოდით აქ დავასრულოთ, შემდეგი ეპიზოდი მალე გამორავე, თვალი ადევნეთ, აუცილებლად მოიწერეთ, გამოიწერეთ არხი და 5000 გამომწერზე იეტის თავს გადავპარსავ.